კი დვალიშვილი ხვდება ლეგენდარულ ვეტერანს ჟოზე ალდოს. ალდო ისეთი სერიოზული მებრძოლია, რომ მასზე აუცილებლად გადავიღებ ვიდეოს. მარტო UFC-ში ბრაზილიელმა ორჯერ მოიგო ტიტული და შვიდჯერ წარმატებულად დაიცვა წარსულში. ქართველმა ეს ბრძოლა მოიგო, იმის მიუხედავად, რომ ალდო გაურბოდა თეიქდაუნებს. დვალიშვილი მართლაც მანქანასავით იქცეოდა, მუდმივ წნეხში ყავდა ოპონენტი და აგრესიულად აკონტროლებდა მთლიან ბრძოლას, რაც აისახა საბოლოო ჯამში მსაჯების გადაწყვეტილებაზე. ეს ქართველის მერვე გამარჯვება იყო UFC-ში ზედიზედ. Judges score the contest 29-28, 29-28, and 30-27 for the winner by unanimous decision.